Tikia da saulis akurtulsa da magaltian ajarashi raghonizebebis gatarebas gegmaps mosakhlobis dasakhmareblat infrastrukturisa da regionuli gavitarebis samenitso. Chvens shekitkhobs ministri David Shavliashvili upasukhobs. Baton David, mogesalmobit, matloba rom khartsvens stumari. Baton David, ravitareba magaltian ajarashi, rogorc shekits tsnobulia mosakhlobas elektroenergia amdroise rus ar miezodeba rogoria tkven informatsia. დაზიანებული იყო ზედმეტად მეწყალი იყო ჩამოსული გვირაბებთან, ეს არის ბათუმის მხარეს მახინჯაურის გვირაბთან. საკმაოდ დიდი მასა იყო 30000 კუბური მეტრი. ინტენსიურად მუშაობდნენ ჩვენი სამსახურები, 21000-ზე მეტი ტექნიკა იყო ადგილზე მობილიზებული და დაახლოებით 50 მეგზური. ამას განაპირობა უმოკლეს ვადებში ამ მონაკვეთის გახსნა და უკვე აღდგენილი არის ორი ამხრით მოძრაობა. გასაგებია ბატონ დავით, რა ვითარება ახალმა ჩავლის მუნიციპალიტეტში სოფელ განთიადში ადიდებულმა მდინარემ 12 ოჯახს საფრთხე შეუქმნა, ჩვენ ინფორმაცია, თქვენ რა ინფორმაცია შეგვიძლია? დაზიანებები არის მთელი აჭარის რეგიონში, ასევე ოზურგეთში, ფლიანგურის რეგიონში. რამდენიმე დაზიანება არის, არანაირი სხეულის დაზიანება მსხვერპლი არ არის დაფიქსირებული. წაღებული არის შიდა სავალი გზების ნაწილი, აგრეთვე ხიდბოგირები, ნაპირსამაგრები და მიმდინარე სუბიექტ აღგენითი სამუშაოები, აგრეთვე საპროექტო სამუშაოები სადაც არის შესაძლებელი. რამდენიმე ადგილი არის, სადაც ამილი ჯერ არ გვაძლევს საშუალებას, რომ შევიდეთ და დავიწყოთ აღგენითი სამუშაოები. მაგრამ როგორც იქნება ამ საშუალება, ავტომატურად მოხდება იქაც აღგენითი სამუშაოების დაწყება. აგრეთვე კომისიები არის შექმნილი უკვე ზარალის შემსავლელი, მუდმივი მოქმედი კომისიები, რომელიც აღწერას აკეთებენ და დაიწყებენ შესაბამისად რა ტიპის და რა მხრივ ზარალი არის რეგიონში. გასაგებია და თუ გაქვთ უკვე ინფორმაცია, რა სპირდებით ბატონ დავით დაზარალებულ მოსახლეობას, როდესაც რა თქმა უნდა უკვე იქნება ზარალის შედეგები ცნობილი, თუ გაქვთ ინფორმაცია, როგორია სტრატეგია თქვენ? როგორც ამ დროს ვიქცევით ხოლმე, ყოველთვის მუნიციპალიტეტი შესაბამისად კომისია დათვლის ზარალს, მე გადმოგზავნიან ჩვენთან შესათანხმებლად და ჩვენ უკვე აგზავნით ფინანსთა სამინისტროში თანხების გამოსაყოფად. დაუყოვნებლივად დაიწყება ყველა იმ ადგილას აღდგენილი სამუშაოები, რა თქმა უნდა. გასაგებია ბატონ დავით, 4-5 ნოემბერს სინოპტიკოსები საქართველოსში ყინვას პროგნოზირებენ. როგორ ხდება მთავრობა მოახლოებულ ზამთარს? როგორია სტრატეგია თქვენი, თუ გაქვთ გეგმა შემუშავებული? კი, რა თქმა უნდა, როგორც მოგეხსენებათ, კომისიის ფარგლებში არის შექმნილი ძირითადი სამთავრობო კომისია პრემიერის დავალებით, კრიზისების მართვის ცენტრი არის ჩართული. ჩვენ მთელი საქართველოს მასშტაბით ტექნიკა არის 24-საათიან რეჟიმში მობილიზებული, აგრეთვე ყველა ეს ადამიანური რესურსი, რომელიც არის საჭირო და როგორც გვექნება იმის ინფორმაცია, რომ უარსდება მდგომარეობა, რა თქმა უნდა, იმ ადგილას იქნება მთელი მობილიზაცია გაკეთებული. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ შეკითხებს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით შავლიაშვილი პასუხობდა და განვაგრძობთ გამოშვებას დღეს მერიაში ჩატარებულ